Elhamdülillahi Rabbil alemin ve salatu ve selamu ala Resulina Muhammedi ve ala alihi ve ashabihi ecma'in. Esselamu aleykum. Მოგესალმებით ძვირფასო ჯემაღეთ. კიდევ ერთი წლის მადლმოსილი რამადანის ბოლო დღეს ხვდებით. უზენაეს ალლაჰს უსაზღვრო შუქური, რომ კიდევ ერთი რამადანის თვე მარხვით, ლოცვა ვედრებით, თარავის ლოცვით, ყურანის კითხვით, მოწყალების გაღებით გავლიეთ. უზენაესმა ალლაჰმა უნაკლოდ მიიღოს თითოეული ჩვენგანის მარხვა, ლოცვა ვედრება, გაღებული სიკეთეები და სხვა ღვთისმსახურება. ხვალ უკვე რამადან ბაირამია. გამჩენმა ალლაჰმა შვიდობით მოგვასწროს. ჩვენ ბაირამობთ ვნებებზე გამარჯვებას, ეშმაკის დამარცხებას, რომ რამადანის თვეში გამჩენმა ალლაჰმა სულიერად, გამჩენი ალლაჰის წინაშე სულიერად დაუმაღლდით და როგორც ალლაჰის შუამავალი სალლალაჰუ ალეიჰი ვესელემი ბრძანებს, მენ სამე რამადანე իմანე ვეხთისაბენ ღუფირე ლეჰუ მა თეყედემე მინ ზემბი. სადაყა რასულულლაჰ. ვინც რამადანის თვეს მარხვით გაატარებს, მას ალლაჰისგან ჯილდოს მოლოდინით, მას წარსულში ჩადენილი ცოდვები მიეტევება. ამას ბაირამობთ, ეს გვიხარია, ამიტომ ბაირამი ვნებებზე გამარჯვების დღესასწაულია. გამჩენმა ალლაჰმა შვიდობით მოგვასწროს თითოეულ მორწმუნეს. ეხლა მინდა მოკლედ გესაუბროთ ბაირამის შესახებ, თუ როგორ უნდა მოვიქცეთ და რა სამზადისი უნდა ჩავატაროთ. ძვირფასო ჯემაღეთ, ბაირამი ვაჯიბი არის, ანუ სავალდებულო არის, რომ ვილოცოთ ჯემაღეთთან ერთად. ხვალ ინშალლა ბათუმში ბაირამის ლოცვა 7 საათსა და 45 წუთზე, ანუ 815 წუთი დააკლდება, ვილოცავთ. რა უნდა გავაკეთოთ ახლა ბაირამთან დაკავშირებით, რა ღვთისმსახურებების შესრულება გველოდება. პირველი, ეს არის სადაყათულ ფიტრი, ანუ ფიტრის გაცემა. ფიტრის გაცემა ყველა მუსლიმი მორწმუნისათვის, რომელიც რამაზან ბაირამს მიაღწევს, სავალდებულოა, თუ ის რელიგიურად ზღვრულ ქონებას ფლობს, ესე იგი ნისაბ მიყდარს, ნისაბ რაოდენობას, რასაც ვეძახით, არ აქვს მნიშვნელობა ეს უნდა გაიცეს არასრულწლოვანია, თავისუფალია, მონა არის, მამაკაცია, ქალია და ასე შემდეგ, ყველასათვის უნდა გაიცეს. ვის უნდა გავცეთ? მუსლიმ ღარიბებს, გაჭირვებულებს უნდა გავცეთ სადაყათულ ფიტრა. ზეკათისგან განსხვავებით, ძვირფასო ჯემაღეთ, ფიტრის გაცემის ვალდებულებისთვის არ არის აუცილებელი ერთი წელი რომ გავიდეს. ანუ მთვარის კალენდრით ერთი წელის გასვლა არ არის აუცილებელი. ბაირამს მიღწეული ყველა მუსლიმი, რომელსაც რელიგიურად ზღვრული ოდენობის ქონების შესაძლებლობა ექნება ფიტრა უნდა გასცეს და წელს მუსლიმთა სამმართველოს მიერ დადგენილი ფიტრის მინიმალური ოდენობა 12 ლარია. იმის ზევით რამდენი შეგვიძლია რომ გავცეთ ძვირფასო ჯემაღით. ბაირამ ღამე ღვთისმსახურებით უნდა გავატაროთ. თეჯუდ ნამაზი, ლოცვა ვედრება, რამე თუ სამყაროთათვის წყალობად მოვლენილი შუამავალი სალლალაჰუ ალეიჰი ვესელემ ბრძანებს, რომ ვინც ბაირამის ღამეს ღვთისმსახურებით გაატარებს, მისი გული არ მოკვდება იმ დღეს, როდესაც გულები მოკვდება. ამიტომ ლოცვა ვედრებით, ცოდვების მონანიებით, ნაფილე ნამაზების, თაჯუდ ნამაზის ლოცვით, ყურანის კითხვით უნდა გავატაროთ ძვირფასო ჯემაღეთ ბაირამის ღამე. ბაირამის დილას, ვიდრე ნამაზზე წავიდოდეთ, გარკვეული სუნნეთები არსებობს, რომლებიც უნდა შევასრულოთ. ადრე უნდა გავიღვიძოთ, განბანვა მთლიანი სხეულის დაბანა სუნნეთი არის, საუკეთესო ტანსაცმელის ჩაცმა, რამე თუ შუამავალი სალლალაჰუ ალეიჰი ვესელემ ბაირამზე
საუკეთესო ტანსაცმელს ჩაიცვამდა და მიდიოდა და ჩვენც როგორც მისმა მიმდევრებმა მას უნდა მიუბაძოთ. გზაში ძვირფასო ჯემაღეთ ალლაჰის სადიდებელი სიტყვების თექბირის წარმოთქმა სუნნეთია, ხშირ-ხშირად უნდა წარმოვთქმათ ალლაჰუ ეკბერ, ალლაჰუ ეკბერ, ლა ილაჰა ილლალლაჰუ ალლაჰუ ეკბერ, ალლაჰუ ეკბერ ველილაჰილ ჰამდ. და რა თქმა უნდა, ყველაფერი უნდა დავაგვირგვინოთ ბაირამის ლოცვით. ბაირამი ორი მუხლი ნამაზი არის, ბაირამი ილოცვება, ამის შემდეგ ხუთბა იკითხება. ჩვენი პეიღამბერი სალლალაჰუ ალეიჰი ვესელემ ბაირამ დღეს პირველად ბაირამს, ჯერ ბაირამის ილოცავდა, ამის შემდეგ ხუთბას წაიკითხავდა. ხუთბის დასრულებამდე უნდა დაველოდოთ, არ უნდა ვიჩქაროთ წასვლა. ხუთბა უნდა მოვისმინოთ და დასრულების შემდეგ უნდა წავიდეთ სახლებში. ასევე სასურველია ოჯახის წევრების უკვე ბაირამის ლოცვის შემდეგ, ხუთბის მოსმენის შემდეგ, ოჯახის წევრების, მშობლების მონახულება, გაჭირვებულებზე დახმარება, დამდურებულების შერიგება. ძალიან დიდი მადლი არის, რომ ჩვენ ვიშუამდგომლოთ განაწყენებულებს და შევარიგოთ ესენი, იმიტომ რომ ბაირამი სიხარულის, სიყვარულის, თანადგომის, თანაგრძნობის, გაჭირვებულებზე დახმარების, დამდურებულთა შერიგების საუკეთესო დრო არის. ასევე გავიდეთ სასაფლაოებზე, დავფიქრდეთ, რომ შესაძლოა მომავალი ბაირამი ჩვენც არ მოგვესწრა, შესაძლოა ჩვენც მას გვერდით მოგვიწიოს წასვლა. გამჩენმა ალლაჰმა იმანით, წმენით, ისლამით გვაცხოვროს თითოეული ჩვენთაგან. ამიტომ ბაირამი შევეცადოთ, რომ საყოველთაო სიხარულის დღეს გვაქციოთ. არა მარტო ჩვენთვის, ჩვენი ოჯახის წევრებისთვის, ობლებს მოვეფეროთ, გაჭირვებულებს, შესაძლებლობის ფარგლებში გავიღოთ მოწყალება და ყველას საერთო სიხარულის დღეს ვაქციოთ ბაირამი. გამჩენმა ალლაჰმა შვიდობით მოგვასწროს, გამჩენმა ალლაჰმა უნაკლოდ მიიღოს რამადანის თვეში ჩვენი მარხვა, ჩვენი ლოცვა, ჩვენი ვედრება, ჩვენი ხათმი შერიფები, ჩვენი ნალოცი თარავები, ჩვენს მიერ გაღებული სადაყა, ჩვენს მიერ გაღებული ფითრა, ზეკათი, სხვა ღვთისმსახურებები და მშვიდობით მოგვასწროს რამადან ბაირამს. მე წინასწარ გილოცავთ ხვალინდელ ბაირამს. შევთხოვთ დიად გამჩენს მშვიდობამ და კაცთა შორის სიყვარულმა დაისადგუროს თემ სოფლიოსა და ჩვენს ქვეყანაში.